კითხვის ახლა ანრი ოხანაშვილი უპასუხებს. მოგესალმებით ბატონო ანრი, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველ რიგში მოდით დავიწყოთ საუბარი იმ შეკრებაზე, რომელიც მიმდინარეობს დღეს ბორჯომში. მართველი ძალა შეიკრება, როგორც ვიცით, 10 წლიანი გეგმის განსახილველად. თქვენ მოისმინეთ მინისტრების პრეზენტაციები. პირველ რიგში რო გითხრათ, რა მთავარი პრიორიტეტი გამოკვეთეთ, რაც მნიშვნელოვანია ქვეყნის ეკონომიკის გასაჯანსაღებლად და რა ნაბიჯები უნდა გადაიდგეს ამისთვის. მოკლედ ეს რო გითხრათ და შემდეგ სხვა თემებზეც გადავიდეთ. საღამოშვილობისათვის მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. მივესალმები ჩვენს მაყურებელს. საზოგადოებისთვის ცნობილია, რომ საპარლამენტო და სამთავრობო გუნდი შევიკრიბეთ იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ დავსახოთ ის პრიორიტეტული მიმართულებები იმ პანდემიის ფონზე და იმ გამოწვევების ფონზე, რომელიც ქვეყნის წინაშია, და ჩვენ საუბრობთ პირველ რიგში იმ პრიორიტეტებზე, როგორც მოკლევადიან პერსპექტივაში, ასევე რაც მთავარია გრძელვადიან პერსპექტივაში, და ჩვენ დავსახეთ კონკრეტული გეგმები. მთავრობას აქვს ძალიან მნიშვნელოვანი და კონკრეტული შემოთავაზებები 2030-ის პროგრამისთვის. ეს ნიშნავს იმას, რომ ქართული ოცნების მთლიანი გუნდი ჩვენი საზოგადოების ინტერესების შესაბამისად სახავს პრიორიტეტებს 10 წლის ფარგლებში, 2030-ის ფარგლებში. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ, რა თქმა უნდა, ვემზადებით ერთი მხრივ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისთვის, რა თქმა უნდა, პერსპექტივაში გვაქვს 2024 საპარლამენტო არჩევნების მოგება და რა თქმა უნდა, საბოლოოდ ჩვენ არაერთხელ გაგვიცხადებია, რომ ჩვენი საზოგადოების მხარდაჭერის შემთხვევაში ჩვენ ქვეყნის განვითარებაზე ვიქნებით პასუხისგებელი 2030-ის ფარგლებში და შემდგომ უკვე რასაც გადაწყვეტს ჩვენი საზოგადოება, ეს იქნება უკვე მათი არჩევანი. ამიტომ რა შეეხება მიმართულებებს? ეს არის ეკონომიკა, ეს არის სოციალური მიმართულებები, წყალი, გაზი, ინფრასტრუქტურა, რომელიც ჩვენი საზოგადოებისთვის ყოველდღიურად არის მნიშვნელოვანი საკითხი და მთელ რიგ შემთხვევებში არის ასევე გამოწვევა. საგზაო ინფრასტრუქტურა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება და ამ მიმართულებით ძალიან ბევრი რამ არის კიდევ დაგეგმილი. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის კიდევ უფრო გაუმჯობესება ჩვენი საზოგადოებისთვის, რომ ნაცნობი იყოს, განუმარტავ იმას, რომ 2013 წლიდან მოყოლებული 10 მილიონამდე შემთხვევა დაფინანსებული და 10 მილიონამდე შემთხვევის ფარგლებში მოხდა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით სარგებლობა და 7 მილიარდ ლარამდეა დახარჯული საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენი პრიორიტეტი, რა თქმა უნდა, არის და იქნება ჩვენი საზოგადოების გამოწვევები. იქნება ეს ჯანდაცვის მიმართულებით, იქნება ეს სოციალური მიმართულებით, განათლება, ეკონომიკა. ამიტომ ეს 10 წლიანი გეგმა ეფუძნება სწორედ იმ ძირითად პრიორიტეტებს, რაც ჩვენ გვჭირდება. თავდაცვის მიმართულება არის ასევე მნიშვნელოვანი მიმართულება და შერიგება და საოკუპაციო თემა და საკითხი, რომელიც არის ჩვენთვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი. ბატონო ანრი, თქვენ ახლა საკმაოდ ოპტიმისტური გეგმა დასახეთ თქვენი ძალისთვის, მართველი ძალისთვის 10 წლიანი, რაშიც ცხადია თქვენი ოპონენტები არ დაგეთანხმებიან, მათ სხვა გეგმები აქვთ სამომავლო არჩევნებთან დაკავშირებით, მაგრამ არჩევნები რომ გადავდოთ, მათ აქვთ ასეთი პრეტენზია, რომ რა დროს 10 წლიან გეგმაზეა საუბარი, როცა მოკლევადიან პერსპექტივაში უნდა დაისახოს გეგმები, როგორ გამოვიდეს ქვეყანა პანდემიური პრობლემებიდან. ამაზე რას უპასუხებთ? რა თქმა უნდა, ოპონენტებს აქვთ საკუთარი დღის წესრიგი, თუმცა ის, რომ ისინი არიან ვიწრო პარტიული ინტერესებით ჩაკეტილები და მხოლოდ ვიწრო პარტიული ინტერესებით ხელმძღვანელობენ და არა საზოგადოების ინტერესებით, ამიტომ არიან იქ, სადაც არიან ოპოზიციაში და ამიტომ არაძლევს ჩვენი საზოგადოება მათ იმის შესაძლებლობას, რომ იყვნენ ქვეყნის მართვის სადავეში და სათავეში. აქედან გამომდინარე, მათ რა თქმა უნდა აქვს საკუთარი დღისესრიგი. რაც შეეხება ქართულ ოცნებას, ქართული ოცნების უმთავრესი ამოცანა ყოველთვის იყო ჩვენი მოქალაქე ადამიანი და მისი საჭიროებები, მათი ფუნდამენტური უფლებები და ის გამოწვევები, რომლის წინაშეც ჩვენ ვდგავართ. რა თქმა უნდა, ნომერ პირველი საკითხი ეს არის პანდემია, პანდემიიდან გამომდინარე ეკონომიკური განვითარება, სოციალური მიმართულებით ჩვენი მოქალაქეებისთვის ხელშეწყობა და დახმარება, ჯანდაცვის მიმართულების შემდგომი კიდევ უფრო გაუმჯობესება, სერვისები, რომელიც ჩვენი მოქალაქეებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, უფრო ეფექტიანად, სწრაფად კონკრეტული სერვისების მიღება მნიშვნელოვანი და საინტერესო ხედვები აქვს როგორც ჯანდაცვის სამინისტროს, ასევე იუსტიციის სამინისტროს და ყველა უწყებას აბსოლუტურად, რაც ჩვენი საზოგადოების პრიორიტეტებს მოემსახურება, რა თქმა უნდა. დამეთანხმებით ალბათ, რომ ქვეყნის ეკონომიკური განვითარება და არა მარტო ეკონომიკური განვითარება, ზოგადად სახელმწიფო ინსტიტუტების გაძლიერება შეუძლებელია ჯანსაღი და გამართული სასამართლოს არარსებობის პირობებში ან
არქონის პირობებში ან მის მიმართ პრეტენზიების არსებობის პირობებში. აი თქვენ მაგალითად დღეს გაეცნობოდეთ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის ელჩის განცხადებას სასამართლოსთან დაკავშირებით. მას ჰქონდა საკმაოდ ემოციური განცხადება, რომ ის იმედ გაცრუებულია იმ პროცესებით, როდესაც იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ წარადგინა კანდიდატები უზენაეს სასამართლოს მოსამართლეობასთან დაკავშირებით, პარლამენტს წარუდგინა და ეს პროცესი გრძელდება მაშინ, როდესაც შარლ მიშელის დოკუმენტის შეთანხმების საფუძველზე უნდა გატარდეს და უნდა მოხდეს სრულფასოვანი რეფორმა მართვსაჯულებასთან, სასამართლოსთან დაკავშირებით, რომ არ დარჩეს გარკვეული კითხვის ნიშნები ამ მიმართულებით. რა კონკრეტული პასუხი გაქვთ ჩვენ? მოვისმინეთ მამკაბდინარაძის ვრცელი განმარტება ამაზე, მაგრამ ამერიკისაც სხვა პოზიცია აქვს ამასთან დაკავშირებით. ვით კიდევ ერთხელ გვითხარით, რატომ არ მოდის თანხვედრაში თქვენს მიერ ჩამოთვლილი არგუმენტები და ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის პოზიცია სასამართლო რეფორმასთან დაკავშირებით? Ну, კიდევ ერთხელ უნდა ითქვას ის, რომ ჩვენ, რა თქმა უნდა, ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებს ყურადღებით ვუსმენთ, ჩვენ ვიღებთ მოსაზრებებს, ჩვენ გვაქვს, რა თქმა უნდა, ინტენსიური კომუნიკაცია და ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან საქართველოს ხელისუფლების თანამშრომლობა არის უმაღლეს ნიშნულზე. ჩვენ ნიშნულოვანი პროგრესი გვაქვს საგარეო მიმართულებით და რა თქმა უნდა, აი სამზადისი, რომელსაც ჩვენ ვაწარმოებთ 2024-ში ევროკავშირის წევრობაზე განაცხადების დასაყენებლად, რა თქმა უნდა, მხოლოდ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან მჭიდრო თანამშრომლობის ფარგლებში განხორციელდება. რაც შეეხება ამ კონკრეტულ საკითხს, ჩვენ ყველა ხელმძღვანელობთ ქვეყნის მთავარი კანონით და რა თქმა უნდა, ყველა პატივსაცემთ ქვეყნის მთავარ კანონში ჩადებულ ფუნდამენტურ უფლებებს და შესაბამისად ჩვენ მოგვიწევს აუცილებლად ვიხემძღვანელებთ აი ამ კონკრეტული გადაწყვეტილების მიღების დროსაც ამ პროცესის ფარგლებშიც, რომელიც დაკავშირებულია უზენაეს სასამართლოსთან, სწორედ ქვეყნის ძირითადი კანონით. რას გულისხმობთ აი ძირითად კანონში? იმიტომ რომ ქალბატონმა ელჩმა დღეს ისიც განაცხადა თავის განცხადებაში, რომ არგუმენტი მის შესახებ, რომ მოსამართლეების არ დანიშნა გარკვეულ შეფერხებას გამოიწვევს სასამართლო სისტემაში, მან ესე ვთქვათ ერთგვარად დაუსაბუთებლად მიიჩნია და საერთაშორისო ექსპერტების მოსაზრებები მოიყვანა დასკვნები იმასთან დაკავშირებით, რომ საკმარისი რესურსი არსებობს სასამართლო სისტემაში, რომ ეს პროცესი არ შეფერხდეს. სამაგიეროდ უნდა შესრულდეს შარლ მიშელის შეთანხმება, რომლის სულისკვეთება სწორედ იზიარებს, რომ გადაიდოს ეს პროცესი. გაქვთ თუ არა ჩამოყალიბებული პოზიცია უმრავლესობაში, გადაიდება თუ არ გადაიდება კანდიდატების დამტკიცება პარლამენტში? დასაგებია, მადლობა. ქართული ოცნების გუნდი არის თანმიმდევრული და ჩვენ ყველა ნაკის ვალდებულებას ვასრულებთ. ჩვენ ვასრულებთ შარლ მიშელის დოკუმენტით ნაკის ყველა ვალდებულებას, მათ შორის იმ ნაწილში, რომელიც დაკავშირებულია უზენაეს სასამართლოსთან. კერძოდ, თქვენ შარლ მიშელის დოკუმენტში ნახავთ ჩანაწერს, სადაც საუბარია იმაზე, რომ საქართველოს პარლამენტმა უნდა უზრუნველყოს ვენეციის კომისიის რეკომენდაციების გათვალისწინება, რომელიც უკავშირდება უზენაეს სასამართლოს. ეს რეკომენდაციები საქართველოს პარლამენტმა ქართული ოცნების გუნდმა დავაინიცირეთ და მივიღეთ. შეგახსენებთ, ეს რეკომენდაციები შეეხებოდა საბჭოში კანდიდატების პარლამენტში წარდგენას სწორედ სარეიტინგო შეფასების მიხედვით. კენჭისყრა საბჭოში უნდა ჩატარებულიყო ღიად და მესამე საკითხი ეს არის გასაჩირობის მექანიზმების არსებობა. ეს სამივე კომპონენტი, რომელიც ვენეციის კომისიამ რეკომენდაციის სახით მოგცა და რომელიც აისახა შარლ მიშელის დოკუმენტში, შესრულებულია. შეგიძლიათ კითხოთ ნებისმიერ ოპონენტს, არის თუ არა ეს საკითხები შესრულებული. ამიტომ ეს საკითხი არის შესრულებული, ასევე შესრულდა ის პირობა, რომ ჩვენ კანონში გავწერეთ, რომ აი ამ ახალი კანონის ამოქმედების შემდგომ, ახალი პროცედურების შესაბამისად, უნდა გამოეცხადებინა საბჭოს ხელახლა ვაკანსია და პირები, რომლებსაც ექნებოდა ცურვი, უნდა შეეტანათ განაცხადი სწორედ აი ამ ახალი რეგულაციების ფარგლებში. ესეც გაკეთდა. ეს პირობა შესრულებულია. შესაბამისად, არ არის საკითხი უზენაეს სასამართლოსთან მიმართებაში, რომელიც ქართული ოცნების გუნდმა არ შევასრულეთ. ამიტომ აქ კითხვის ნიშანი თქვენს მიერ შარლ მიშელის სად არის? ანუ კითხვის ნიშანი აღარ დარჩება, ასრულებს თუ არა ქართული ოცნება შარლ მიშელის ხელშეკრულების ყველა ვალდებულებას?
კიდევ ერთხელ ნახეთ, რაც კი მოცემული იყო უზენაეს სასამართლოსთან მიმართებაში, რომ ვენეციის კომისიის რეკომენდაციები ასახულიყო კანონში და ასევე ყოფილიყო მექანიზმი ახალი კონკურსის გამოცხადების, ორივე პირობა შესრულებულია. ეს არის ფაქტი და ეს არ არის ჩემი შეფასება. ამიტომ ჩვენ ვასრულებთ ყველაფერს თანმიმდევრულად. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვიმოქმედებთ კონსტიტუციის შესაბამისად ყველა პირის ფუნდამენტური უფლების დაცვით, მათ შორის იმ პირების უფლებების დაცვით, ვინც ამდენი ხნის განმავლობაში გადიოდა გასაუბრებას და მოიპოვეს შესაბამისი მათი კომპეტენციის და კეთილსინისიერების ფარგლებში პარლამენტში წარდგენის უფლება. ამიტომ ჩვენ ვიმოქმედებთ კონსტიტუციის შესაბამისად და რა თქმა უნდა დავიცავთ ყველა იმ პრინციპს, რაც ჩადებულია კონსტიტუციაში. ეს ინფორმაცია ჩვენს მეგობრებთან. ეს ინფორმაცია ელჩს არა აქვს, აი თქვენ რაც ჩამოთვალეთ პუნქტობრივად, რომ შესრულებულია ქართული ოცნების მიერ. ჩვენ რა თქმა უნდა მზად ვართ იმისთვის, რომ ქალბატონ ელჩთანაც ჩვენ მეგობრებთან კონდეს შემდგომი დისკუსია და მსჯელობა ამ საკითხთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა მივაწვით კიდევ ერთხელ ამ ინფორმაციას. კარგი, შემდეგი საკითხი ვენეციის კომისიის და ეუთო ოდირის დასკვნა, აქაც გარკვეული რეკომენდაციები დარჩა საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებით. ანუ აქ რისთვის არის ხელისუფლება მზად, იქ იყო გარკვეული რეკომენდაციები, რომელზეც აქცენტს აკეთებს, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები აკეთებენ ამაზე აქცენტს. ანუ მომავალ კვირაში ჩვენ ველოდებით, ხო, დასკვნის ეტაპს საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებით. აი რა მოხდება ამ რეკომენდაციების გათვალისწინებით? რას გაიზიარებს ქართული ოცნება? რაზე მოხდება პოზიციების და გაზიარება? რა იქნება? რაზე იქნება კიდევ შემდეგ დამატებითი განმარტებების გაკეთება აუცილებელი? აქაც იცით, რომ ქართული ოცნების გუნდმა რაც განაცხადა ამბიციურ საარჩევნო რეფორმასთან დაკავშირებით, ეს პროცესი ჩვენ მართეთ ოპოზიციურ ჯგუფებთან ერთად და შევიმუშავეთ კანონ პროექტი, რომელიც უზრუნველყოფს უკეთეს საარჩევნო გარემოს და შესაბამისად იქნება უკეთესი ბევრად ვიდრე აქამდე. აქაც ჩვენ ვართ თანმიმდევრულნი. ასევე ჩვენ შევთანხმდით იმაზე, რომ გავაგზავნით ამ კანონ პროექტს ვენეციის კომისიაში და დაველოდებოდით და ასე მოვიქეცით, ჩვენ დაველოდეთ ვენეციის კომისიის რეკომენდაციებს. ვენეციის კომისიამ შეაფასა მთლიანობაში ეს კანონ პროექტი როგორც პოზიტიური ცვლილებები საარჩევნო საკითხების შემდგომი გაუმჯობესებისთვის. არის ამასთანავე, რა თქმა უნდა, არის მოსაზრებები და შემოთავაზებები კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით, მაგალითად 100 მეტრიან რადიუსთან დაკავშირებით გარკვეული საკითხების დაკონკრეტება. საუბარია საუბნო, საოლქო და ცესკოს წევრების არჩევის დროს გარკვეული კრიტერიუმების თუ პროცედურების კიდევ უფრო სხვაგვარად დარეგულირებაზე. არის პროცედურული შემოთავაზებები და გარკვეული საკითხები. რა თქმა უნდა, ჩვენ ამ საკითხებს ყურადღებით გავეცნობით. ყოველ შემთხვევაში არ არის რაიმე ისეთი ტიპის მოსაზრება და რეკომენდაცია, რომელიც გამოიწვევს ჩვენ მიერ შემუშავებული კანონ პროექტის ფუნდამენტურად გადასინჯვას. ამიტომ ვამბობთ, რომ არის პოზიტიურად შეფასებული და ამითი მნიშვნელოვნად გაუმჯობესდება საარჩევნო გარემო და საარჩევნო კანონმდებლობა. ჩვენ განვიხილავთ ამ რეკომენდაციებს, სავარაუდოდ ორშაბათს გვექნება ოპოზიციასთან ასევე ამ საკითხებთან დაკავშირებით შეხვედრა. იცით, რომ ეს საკითხები ჩემუშავდა ოპოზიციის ჩართულობით და ესეც პოზიტიურად აქვს დანახული ვენეციის კომისიას, რომ ინკლუზიურად და ჩართულობითი პროცესით წარიმართ ამ ცვლილებების შემუშავება. ამიტომ ჩვენ ორშაბათს გვექნება ასევე პოზიციების გაცვლა ოპოზიციასთან და მხოლოდ ამის შემდგომ გავიტანთ იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე მეორე მოსმენით. კი ბატონო, ბოლო საკითხი დაგვრჩა კიდევ, ვიდრე ჩვენ დავასრულებთ საუბარს. ეს არის ნაციონალური მოძრაობის ჯერ კიდევ ჩამოუყალიბებელი პოზიცია. მოაწერენ თუ არ მოაწერენ ხელშეკრულებას შარლ მიშელის სახელით ცნობილს. გუშინ გაკეთდა განცხადება თინაბოკუ ჩამოვას მოხრიდან, რომ სადაც გაისმა ასეთი მოსაზრება, რომ ისინი მოაწერენ ხელს. თბილისში სხვა განცხადებები კეთდება, არ მოდის თანხვედრაში. თქვენ თავიდანვე აცხადებდით, მართველი ძალა თავიდანვე აცხადებდა, რომ ნაციონალურ მოძრაობას მოუწევს ამ ხელშეკრულებაზე ხელის მოწერა. აი შეგიძლიათ გითხრათ, აი ამ განცხადებების ფონზე რატომ იყავით მაინც დარწმუნებულები, რომ ეს აუცილებლობა დადგებოდა? ნაციონალური მოძრაობის სიტყვას არანაირი ფასი არ აქვს და არანაირი ღირებულება არ გააჩნია. დიდი ხანია ჩვენი საზოგადოების თვალში ნაციონალური მოძრაობა ჩამოყალიბებულია როგორც დესტრუქციული ჯგუფი, რომელიც ხელს უშლის ქვეყნის განვითარებას და არანაირად არ უწყობს ხელს ქვეყნის განვითარებას. ამიტომ ამ ხალხის სიტყვას არანაირი ღირებულებითი წონა არ გააჩნია. და ეს დასტურდება კონკრეტული ფაქტებითაც ასევე. ეს ხალხი ამბობდა ერთს და შემდგომ ეს სიტყვა მიქონდათ უკან
და რა თქმა უნდა, მათ არც ქართულმა ოცნებამ, არც ჩვენ, არც სტრატეგიულმა პარტნიორებმა არ მივეცით დესტრუქციის განხორციელების შესაძლებლობა. ამიტომ იყო რომ ისინი ამბობდნენ ჯერ იმას, რომ პარლამენტში არ შევიდოდნენ, არ მიიღებდა გირაოს ნიკანორ მელია, მაგრამ პარლამენტში შემობრძანდნენ, გირაოს მიიღეს და მიაღებინეს და ასევე ჩვენ ვამბობდით, თქვენ შეგიძლიათ ეს განცხადებებიც ნახოთ, რომ შარლ მიშელის დოკუმენტსაც ისინი მოაწერდნენ ხელს. ჩვენ ეს ბევრად ადრე ვთქვით, ვიდრე ეხლა ნაციონალურმა მოძრაობამ ეს გააჟღერა. ამიტომ მათ მოუწევთ შარლ მიშელის დოკუმენტზე ხელმოწერა აუცილებლად და ჩვენ ასევე მიგვაჩნია, რომ მათ აქვთ საკმარისი დრო, რომ ამნისტიის კანონპროექტსაც შემოუერთდნენ და მათაც დაუჭირონ მხარი ამ კანონპროექტს და კიდევ ერთხელ მათ მოუწევთ, რა თქმა უნდა, უკან დახევა ამ სიტყვების უკან წაღება და კიდევ ერთხელ გაფორმდება, რომ მათ საუბარს, მათ დღის წესრიგს, რასაც ისინი აცხადებდნენ, არანაირი მნიშვნელობა არ ქონოდა, ეს იყო ყველაფერი ფარსი. თქვენთვის მართველი ძალისთვის მნიშვნელოვანია, რომ ნაციონალურ მოძრაობამ ხელი მოაწეროს ამ ხელშეკრულებას? აქ არის მნიშვნელოვანი ის, რომ არც ერთ პოლიტიკურ ჯგუფს საქართველოში არ ქონდეს დესტრუქციის შესაძლებლობა. ეს არის მნიშვნელოვანი და არ არის ის მნიშვნელოვანი ქართული ოცნებისთვის, ნაციონალური მოძრაობა ხელს მოაწერს თუ არა. ჩვენთვის მნიშვნელოვანი, რომ არც ერთ პოლიტიკურ ჯგუფს ქართული ოცნება არ მისცემს დესტრუქციის განხორციელების შესაძლებლობას ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან და რა თქმა უნდა ჩვენ საზოგადოებასთან ერთად. ეს არის ჩვენთვის მთავარი და ამას გავაკეთებთ ჩვენ ყოველთვის. ძალიან დიდი მადლობა, ანრი ოხანაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. რეკლამა